ეხლა როგორ მუშაობს? გამოსვლის წინ ვნერვიულობ. აქ დამიძახეს ვიღაცა ტელევიზიაში უნდა გამოვიდეს და ძალიან ნერვიულობსო. რომ მივედი, ვუთხარი რომ გახვალ, აუცილებლად პირველი 5-7 წუთი უნდა ინერვიულო მეთქი. ის მეუბნა ხო მაგისთვის დაგიძახიო, ისედაც ნერვიულობს, შენ რას ეუბნები? იცი რატო? მე რო ვეტყვი, რო არ ინერვიულო, ის გავა მაინც ინერვიულებს და რას გაიფიქრებს თავის თავზე, მაინც არაფერი არ გამომდის. ხო სწორია? და მე რო გეუბნები რომ ინერვიულე. მიხვდით? საიდან არის? აი თქვენ როცა რაღაცაზე ნერვიულობთ, გაიხსენეთ და გაიფიქრეთ, რომ იცი რა, არასაკმარისად ნერვიულობ. მოდი ერთი კიდე უფრო კარგად ვინერვიულო და თუ თვითონ ეს ნერვიულობა არ გაქრება, ნახ. ამიტომ რომ გააშაყირე შენივე ნერვიულობა, ხო? შენი განათლება.